Cartulul Otsnebis Centralul Ofisii Sarcevno Shtabis Khelmzghvanelma briefingi gamarta Irakli Qobakhidzem randomime mnishnoan sakitkhze gaamakhvila quradgeba man sarcevno garemo mimoikhilo da quradgeba gaamakhvila aseve konkretul sakitkhze rats ekheba Gimit Argamadzis qvelobis mtsdelobis sakmes am temebze da kidev im temebze ra ganzkhadebebits gaaketa tavat premier ministrma pirdapir etershi saubars akhla gaagrzeleps Tamar Tsiklauri Tamar mogesalmebit da gismet Ia, mașina de sat sarcea unebam derceba, zusta doricuira, bunebrivia, politicuri partie, bistuis ca însa cu trebuit niște lovanierom, am sarcea un proces macaia rozpșită, dar s-o redam națiul ze sau brops, i sau brad res Irakli Qobakhidze. Irakli Qobakhidze am obstrom, ahla gansa cu trebuit niște lovanierom, i os maximaluri sim șude, i misa tuis rom, arcea uneb macaia rozm șud, uitare bași tum țam, obsi masa trom, șesa zvua, mati oponente, vigec baudnen, provocație, da, amis. Argument ad Irakli Qobakhidzem dresi saubra soret Givit Argamadzis apetkebis sakmestan dakavshirebit romelis 2016 cels ganxortsielda Irakli Qobakhidze ambobs rom zalyan saejoa is fakti rom am sakmis braldebuli Darcho Khechuashvili romelis 18 წლის განმავლობაში იყო ძებნაში არ იმყოფებოდა ქვეყანაში სწორედ არჩევნებამდე რამდენიმე კვირით ადრე შემოვიდა ქვეყანაში Qobakhidze აქცენტი გააკეთა ასევე თავად Darcho Khechuashvilis ჩვენებასთან დაკავშირებითაც, რომლითაც ცნობილი ხდება, რომ ამ საქმეში ფიგურანტ პირებად ასევე გამოიკვეთნენ Mikhail Saakashvili და Gia Lordkhipanidze და როგორც Irakli Qobakhidze ამბობს, არაფერია გამორიცხული, მით უმეტეს იმ ფონზე, რომ ოპოზიციას აქვს წაგების მოლოდინი არჩევნებისათვის, არ არის გამორიცხული, რომაც საარჩევნო შტაბებში იგეგმებოდეს პროვოკაცია და ამის თვის იყო სწორედ ის რომ 18 წლის შემდეგ Darcho Khechuashvilმა საზღვარი გადმოკვეთა შემოვიდა ქვეყანაში და შესაძლოა ის ყოფილიყო სწორედ ერთ-ერთი ეს ყოფილიყო სწორედ ერთ-ერთი გეგმის ნაწილი პროვოკაციებისა თუმცა ასევე Irakli Qobakhidze ამბობს იმასაც რომ სახელმწიფო დგას მოწოდების სიმაღლეზე და რომ ქვეყანაში სახელმწიფო Supleba Arda Ușuebs provocațieps. Rada Bulma, Darcho Khechuashvilma, Mitsemuli Chvenebit da Dastura, Roman 2016 cels tavaleba, Givit Argamadzis tvoltvolis shesxeb, Mikhail Saakashvilisa da Gia Lordkhipanidzis chartulobit miigo. Shegaxsenebt rom Givit Argamadzis avtomobilis apetkeba, rats sabedneroad tsxveblis garashe dasulda, iqo 2016 cels saparlamento archenebamde 3 dghit adre momxdari umzimesi akti. Რომელიც მაღალი ალბათობით არჩევნების შედეგებზე ზემოქმედებას ესახავდა მიზნად. Ამ დანაშაულში მიხეილ სააკაშვილისა და გია ლორდკიფანიძის კვალის გამოკვეთა დამაფიქრებელია და გამოძების განსაკუთრებული ინტერესის საგნად უნდა იქცეს. Დაგვეთანხმებით უცნაურია, რომ პირმა, რომელიც 2016 წელს წინასაარჩევნოდ უმძიმესი პროვოკაციის მოწყობაშია ბრალდებული და რომელსაც საქართველოში 18 წლიანი პატიმრობა ემუქრება, 26 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებამდე ორი კვირით ადრე, ეგრეთ წოდებული მწვანე საზღვარი გადმოკვეთა და საქართველოში უკანონოდ შემოსვლას გეგმავდა. Გონირულია ვარაუდი, რომ ასეთ ნაბიჯზე ადამიანი მხოლოდ ჩანტაჟის და ანალოგიური დავალების შესრულების მოთხოვნის პირობებში შეიძლება წავიდეს. ყველამ იცის, რომ ქართული ესმის რეიტინგი დაახლოებით 60%-ს შეადგენს და კოლექტიური ნაციონალური მოძრაობა კიდევ ერთი უმძიმესი მეცხრე საარჩევნო მარცხისთვის არის განზერული. Am fost zemat partul opisepsi arțcde basaubare, provocație bis moțcoba sa nagaușerebit, ramat mati gatulet, arcene bis midinare obași, corecte webi, unda și itanus. Pravda bu Darcho Khechuashvili sa cartul și ucanonu cemusului sa aici în stelobis, dar radicalul opoziției spartul opisepsi imdinare sau brebi sponze, mă uțode pe cola sa martal dam sa uțcăbas, mă umdeu nou ricuris canon lobași, can sa cu trebuli se fătule gamă și nun, dar provocație bis ahcuetaze, can sa cu trebuli, horat grebit, imușaun. Ყველა ხედავთ, რომ საარჩევნო კამპანია წარიმართება უპრეცედენტო ჩვენ გარემოში, რაც რადიკალიზაციაზე ორიენტირებული კოლექტიური ნაციონალური მოძრაობის წარმატების შანსებს კიდევ უფრო ამცირებს. საარჩევნო გარემო არის თავისუფალი და კონკურენტული, რაც ეუთოო დირის მიერ გუშინ გამოქვეყნებულმა ანგარიშმაც დაადასტურა. Ამ ფონზე გასაკვირი არაა, რომ რადიკალური ოპოზიციის ფიქრი ახლა მთლიანად პროვოკაციებისკენ არის მიმართული. Სახელმწიფო დგას მოწოდების სიმაღლეზე და არავის მიუცემთ ქვეყანაში არეულობის შემოტანის შესაძლებლობას.
Mașina de stat s-a Irakli Kobakhidze saubrobs im gegmebze, romelis shesadzloa khondes opozitsias tsina saarchovno periodtan dakavshirebit. Aseve martveli gundi saubrobs im gegmebtan dakavshirebitats, romelsats shesadzloa anvitarebnen opozitsiuri politikuri partiebi ukve archovnebis shemdgom periodtan dakavshirebit, mit umetes imponze rom rogorts martveli gundi ambobs opozitsias ar aks reitingi, sakmarisi reitingi da rom Sora des rating საკითხი არის ის, რის გამოც ახლა ოპოზიცია არის პანიკაში, მათ შორის მართველი გუნდი არ გამორიცხავს იმას, რომ წინა საარჩევნო ჩანაფიქრებთან ერთად ოპოზიციას ჰქონდეს უკვე არჩევნების შემდგომი გეგმებიც, მით უმეტეს იმ ფონზე, რომ ოპოზიციის ნაწილი საუბრობს წინასწარ არჩევნების გაყალბებებთან და გაყალბებასთან დაკავშირებით. ამ ნაწილში ასევე ირაკლი კობახიძემ ჟურნალისტების კითხვის პასუხად ისა Ubrain care ჩარევებთან დაკავშირებითაც, როგორც ირაკლი კობახიძე ამბობს, ამის ნათელი მაგალითია მათ შორის როგორც ევროპარლამენტის რეზოლუცია და ასევე ამის ნათელი მაგალითია ისიც, რომ მუდმივად ხდება სანქციებთან დაკავშირებით საუბარი და როგორც ირაკლი კობახიძე ამბობს, ეს არის ერთგვარი მაშველი რგოლი შიგნით ქვეყნის შიგნით ოპოზიციისათვის. ამ პერიოდის განმავლობაში ატყუებენ საკუთარ ამორჩეველ საზოგადოებას, რომ ქართულოსნებას აქვს 30%, 35%, ზოგი 25%. ერთმანეთში წარეულები არიან, როცა იტყუებიან რეიტინგებთან დაკავშირებით, ერთმანეთშიც ვერ ათანხმებენ ამ პროცენტებს, ანუ 20-დან 35%-ამდე მერყეობს, 38 დაგვიწერეს ამას წინ ერთ-ერთ კვლევაში, ანუ სადღაც 20-დან 40%-ამდე მერყეობს მათი, ასე ვთქვათ, თქმით ჩვენი რეიტინგი. ანუ ატყუებენ 2 თვე, 3 თვე საკუთარ ამორჩევალს, საზოგადოებას მთლიანად და რაღაც ხონდა გაიმართლონ თავი. Ერთ-ერთი ეს არის ის, რომ მათ უნდა დაიწყონ საუბარი არჩევნების გაყალბებასთან დაკავშირებით. სინამდვილეში ოდირმა დაადასტურა ის, რასაც ყველა ხედავთ. Უპრეცედენტოდ შვიდია გარემო. Garemo არის თავისუფალი და კონკურენტული, პარტიები დარეგისტრირდნენ ყოველგვარი დაბრკოლების გარეშე, რეკლამას ათავსებენ ყოველგვარი დაბრკოლების გარეშე, კამპანიას ატარებენ ყოველგვარი დაბრკოლების გარეშე. Არჩევნები არის თავიდან ბოლომდე თავისუფალი და კონკურენტული, ხო? Ანუ ყველა თვალსაზრისით არის სამართლიანი გარემო უზრუნველყოფილი და კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ უპრეცედენტოდ შვიდია ეს გარემო, ხო? Ასეთ პირობებში, რა თქმა უნდა, ხელმოსაჭირით არაფერი აქვთ. Მათ შორის არჩევნების დღეს პირველად ჩატარდება ჩვენს ისტორიაში ელექტრონული წესით არჩევნები, რაც საერთოდ ადამიანურ შეცდომებსაც კი გამორიცხავს. რაც შეეხება გარეჩარევას, ამას ყველა ხედავთ, ხო? Არის ერთგვარი მცდელობა, რომ ქართველი ამორჩევლის ნებაზე გარედან მოახდინონ ზეგავლენა. Რადიკალური ოპოზიცია ქვეყნის შიგნით ვერ ატარებს არჩევნებს. Ხალხთან ვერ გადიან ელემენტარულად. Თქვენ რო ნახოთ სოფლებში, ქალაქების უბნებში და ეს შემდეგ, საერთოდ კამპანიას ისინი არ ატარებენ. აქა-იქ აქვთ ხოლმე გარკვეული რაღაც კამპანიური ღონისძიებები, ისიც მაქსიმუმ მუნიციპალური ცენტრის დონეზე. Მათ არ აქვთ სასაუბრო არაფერი ხალხთან. Არც იმასთან დაკავშირებით, თუ რა დანაშაულები აქვთ ჩადენილი 9 წლის მანძილზე, არც იმაზე, თუ რას აკეთებდნენ, როგორ არყევდნენ ამ ქვეყანას. Მათი საარჩევნო კამპანია წარმოებს თავიდან ბოლომდე გარედან. Ну ეს მათ უსასურობაზე მეტყველებს და ასეთ ფონზე, რა თქმა უნდა, საზოგადოებას არ უნდა გაუგვერდეს ის, რომ რადიკალური ოპოზიცია, მთელი კოლექტიური ნაცმოძრაობა, რომელიც გადალახავს ბარიერს, ჯამში მიიღებს დაახლოებით 20%. ეს არის, რა თქმა უნდა, მათი უსასურობის და მათი წარსული დანაშაულების შედეგი. Mașina de stat martori gundi, 26 octombrie sarcevneps, miicneps, ertguara referendum a dat, gansa cu trebuit niștelovania, robot scartulot nebașia, bobero, ma marcevneb mača, iar o să-mi șuid vitare bași, mokala keps, conte, trialura ca cu tari poziții, starcevani, stapixire bari, stuisat robot sirac, licopahidzem, cu asa, hamțifo institut, abi maximal uradari, an mobilize bulita, maximal uradari, scamartuli, zogada de sistema, amasmoț mopsmesit kvit, euto, diris, șu, ale duri angarișit, tumța ASV, Irakli Kobakhidze ambobs imasats, rom tuki, romelime politikur zalas aks sva chanafikri da amsev shemtkhovashi saubrobs egretodebul provokatsiul chanafikrebtan dakavshirebit, ambobs rom sakhmtsipo institutebi arian motodebis imaghleze da rom qvela mskavsi fakti ikneba akhmokhvili. Madloba Tamer, Tamer Tsiklauri saubrobda pirdapir etershi.